ეს გამოქოჭა გარეთ. კარი დაკეტა, მხარზე გადაიდო და მანქანას აწვევა ესე მარტივად. ნინელი გვთავაზობს, რომ მანქანა გავაღვეროთ ტყვედის დახმარებით. ეს იმ შემთხვევაში ალბათ თუ მარტო ვართ. მოდი ვნახოთ როგორ მუშაობს. როგორც ვიდეოში იყო, კარს ვაღებთ, ტყვედს ვქაჩავთ ბოლომდე. სხვათა შორის ძალიან დიდი გამოცდილება მაქვს მანქანის მიწოლაში. იმიტომ რომ ავტოსპორტში ვარ. მანქანა რო გავაღვეროთ, ამისთვის რა თქმა უნდა ნეიტრალში უნდა ჩავაგდოთ. მოკლედ, ნეიტრალშია მანქანა. შუშა ჩამოვწიე იმისთვის, რომ კარიდან ვაკონტროლო საჭე. ტყვედი გავუჭირე ბოლომდე, კარი დავკეტოთ და როგორ იყო? ესე გადავიდოთ ტყვედი, კაია და წავედით. მართლა ადვილია. ეხლა დავკვორდები მე მგონი და მეორე მანქანას გავაფუჭებ. ამიტომ არ გვინდა. მაგრამ მუშაობს. მაგრამ შეიძლება დაღმართია? არა, აი უკან არ დაღმართი ნახე, უკან მიგორობს მანქანა თავისუფლად. ხედავ? ესე იგი მე აღმარცი ავაგორე. მაგარი ვარ. მე რა წამიყოლოს ჩაბმული. ამ აქ რამე მუსიკა დაადე გოგა დანდრა რაღაცა ისეთი. წავედით. მაგარია. აი მხოლოდ ორგანიზმით ვაწვევი. საჭეს მოვატრიალებ ეხლა რომ მოუხვიო. სად წაგიყვანოთ? ჩაჯექით, თუ მინდა წაგიყვანოთ, არ არის პრობლემა. საკმარისია, თან მაგრა ცხელა. ეს ტესტი მუშაობს.